ჯერ ძმა-მეუღლები რო. აჩიკო იყო ბრწყინვალე ადამიანი, კარგი სპორტსმენი, სასახელო პიროვნება, პირი და რა ვიცი, ყველაფრით მართალი და გონიერი პირი. როგორც სპორტული ღირსებით, ესე იგი, აი მამულიშვილიც გამოდგა. როგორც მამულიშვილი, თავის შეწირა ეს საცოდავ ამბავს. კარგიც მეტი არავის არ შემოვიდა ამ ქვეყანას. არც სადაც უმუშავია, სადაც სპორტულ შეჯიბრებებში მიუღია მონაწილეობა, არ არსებობს რომ რაიმე ცუდი ვიღაცა მიანიშნოს. აბსოლუტურად. ხომ არ არსებობს უნაკლო ადამიანი, მაგრამ ეს უნაკლო ადამიანი იყო ნამდვილად. მაგან გააბრწყინე ეს სოფელი. მსოფლიო ჩემპიონი სამჯერ გახდა შვილო. მრავალი მედლებისა და სიგელების პატრონია და წარმოიდგინე ასეთი ადამიანი, რომელიც ყველას რო უყვარს და გამოაკლდება, ძალიან მძიმეა.